Sloveniyaşı gamartul ara formalur şexvedraze Eurokomisari transportis sakitxebshi Eurokavshiris tsevri kveqnebis ministrebs shexvda. Ministrebma alternativuli upro mtsvane transportis sashvalebebis ganvitarebaze isaupres. Eurokavshiris egret tsodebuli mtsvane shetakhmebis mizania rom 2050 tslistvis transportit gamotsvoli gamonabolkvi 90%-ით chemtsirdes. Moharuli var rom arsebobs tsiritadi konsensusi nulovani gamonabolkvis transportze gadasvlasdan dakavshirebit. Tanqdebit rom unda განვითარდეს და განვითაროთ დატენვის და საწოვის მიღების ინფრასტრუქტურა. ელექტრომანქანების გაყიდვის რაოდენობა იზრდება და ჩვენ ველით, რომ ტენდენცია გაგრძელდება. ინფრასტრუქტურა კი მზად უნდა იყოს. შეხვედრისას ევროკომისარი და მინისტრები შეთანხმდნენ, რომ ევროკავშირის წევრ ქვეყნებში ამბიციური და კოორდინირებული ინფრასტრუქტურის საერთო პროექტის დაგეგმა აუცილებელია. Მათი აზრით მნიშვნელოვანია, რომ ალტერნატიული საწოვის მომხმარებელმა ევროპის მასშტაბით შეუფერხებლად და უსაფრთხოდ მოგზაურობა შეძლოს.